გამარჯობა მეგობრებო, მადლობა თქვენი კითხვებისათვის. მივყვები და ვუპასუხებ თანამიმდევრობით. ესე იგი, თია ჩხომელიძე, იმედია სწორად წავიკითხე, ლათინური ასოებით ქართული გვარები ძნელი წასაკითხია ხოლმე. ცხოვრების რომელ ეტაპზე გაარკვიე და გაეცი პასუხი კითხვებს: ვინ ვარ, რა მინდა, როდის მიხვდი, რა იყო შენი მიზანი და როგორ მიხვედი მიზნამდე. პირველი რაც მინდა რომ თქვა, ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა მიზნები გვაქვს და ეს მიზნები იცვლება და სრულიად ბუნებრივია. რაღაც ეტაპზე მიზანი გაქვს დროზე დაამთავროს სკოლა და გახდეს ზრდასრული და ეს არის შენი მთავარი სურვილი. რაღაც ეტაპზე პროფესიას ვეუფლებით და გვაინტერესებს რომ დავიწყოთ მუშაობა, ავიღოთ ხელფასი ხო და ეს არის მთავარი მიზანი. რაღაც ეტაპზე ოჯახს ვქმნით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად მიზნები იცვლება, მიზანს აღწევ. მაგალითად აი ეს სახლი ერთ-ერთი უდიდესი მიზანი იყო ჩემი, რომ გამერომენტებინა და ყოფილიყო ისეთი როგორიც მინდა და მივაღწიე და ვცხოვრობ და მიხარია. გარკვეული ძალისხმევა იყო, გარკვეული სახლთან ურთიერთობებიც კი რაღაც კუთხით დაძაბული იყო. რას ნიშნავს სახლთან დაძაბული? ის რომ დიდი ტერიტორია სახლია და ეს მოითხოვს დიდ ენერგიას, როგორც შენს ძალისხმევას, უშუალოდ ფიზიკურს, ასევე ფულს და ასევე ეგრეთ წოდებულ მულათარულ ენერგიას. და რაღაც მომენტში ვთქვი, რომ აღარ მინდა ეს სახლი, უნდა გავაქირაო ან გავყიდო, მაგრამ მე დაალაგდა. ეხა მიზანია რომ გავაფართო. და ნუ მიზნები როგორც ასეთი იცვლება. ხოლო რა შეეხება ვინ ვარ და რა მინდა, ვინ ვარ, რა მინდა, ზოგადად ტრენინგებში იციან ხოლმე ზოგიერთმა ტრენერებმა, რომ ზოგიერთმა ტრენერმა, რომ შენ ვინ ხარ და ნუ ადამიანი დგება და პასუხობს, რომ მე ინგა ვარ. ხო, აჰ, მე სახელი და გვარი არ მეკითხავს. კარგი, მაშინ ეუბნები, მე ქალი ვარ, ან ნუ თუ კაცი ხარ, არა, მე შენი გენდერი არ მეკითხავს. ნუ მაშინ პროფესიას ეუბნები. არა, მე შენი პროფესია არ მეკითხავს. მაშინ ეუბნები სხვადასხვა სოციალურ როლებს, ხო? დედა ვარ, შვილი ვარ, ეს ვარ, ის ვარ. არა, მე შენი სოციალური როლი არ მეკითხავს. შენ ვინ ხარ და რეალურად ესეთი კითხვა, რომელსაც ყველა ის პასუხი, რაც ჩამოთვალე, ერგება და თანაც არ ერგება. და ბოლო ეტაპზე, ამ ბოლო დროს დავადგინე ასეთი ცოტშერს მისია ცხოვრების მაგის მიხედვით, დავადგინე მაგ კითხვის მიხედვით და ასეთნაირი პასუხი გავეცი. კაიძენ დაგეგმარება დამეხმარა ცოტშერს. მე ვარ ის, ვინც ისწრაფის და რისკენ ისწრაფი, ხო? მე პირადად ვისწრაფი ახალი შთაბეჭდილების, ახალი გამოცდილების მიღებისკენ და მაგრამ რა თქმა უნდა, ყველანაირი გამოცდილება არის იგულისხმება აქ. Ну, განსაცდელს ისედაც ცხოვრება საკმაოდ გვიგზავნის, ხოლმე და ხა რაღაცა ნეგატიური გამოცდილება უსურვო საკუთარ თავს. განსაცდელი და გასაჭირი, ну, სისულელია ჩემი აზრით, ხო? მაინც შეგხვდება გზა და გზა. ახალ გამოცდილებებს, გამოწვევებს და ეს მეხმარება იმ ხრივ, რომ სტაბილობისაკენ მისწრაფებაც ხო გაქვთ, რომ აი რაღაცა კარგი შევიქმენი, დავიმკვიდრე და მეტი რაღა მინდა. და მე ამ მეტი რაღა მინდა ძალიან ცოტა ხნით შეიძლება რომ შემოუშვათ ჩვენს ცხოვრებაში, იმიტომ რომ მე ჩვენი სული იწენს, იმიტომ რომ სული მოსული არის გამოცდილების მისაღებად და როცა შენ თავს ეუბნები რომ მეტი აღარაფერი აღარ მინდა, აი კარგ დონეზე ვცხოვრობ, კაი საჭმელი მაქვს, კაი სასმელი, კარგი ჩასაცმელი, კარგ სახლში ვცხოვრობ, კარგი სამსახური მაქვს, მეტი რაღა მინდა. კარგი შვილები მყავს, კარგი მეუღლე, მეტი რაღა მინდა და იწენს მე სული, იწენს და იწებ დაბერებას, იწებ აი ესეთი შინაგანი მოწყენილობა. რა ლუკიჩი, შინაგანი მოწყენილობა, გეუფლება, რომელსაც ვერ აღიარებ და მე შეიძლება ავად გახდე და
ნელა ანთროპოფტოზი, ანუ სიკვდილისკენ მისწრაფება ყოველ ჩვენთაგანში არის და ადრეთუ გვიან ყველა მოვკვდებით, ხო? მაგრამ ჯობს გვიან და ჯობს მანამდე სანამ ეს გვიან დადგება, მაქსიმალურად წყალსავსე, წყალუხვი, ანუ საინტერესო მრავალფეროვანი და მრავალშედეგიანი ცხოვრება იცხოვრო. ხო და მე ვარ ის, ვინც თავის მოცნებებსა და მიზნებს ახორციელებს და როდესაც შემომეპარება ხოლმე აი ის სტაბილობაში ჩარჩენის სურვილი, მე რა ჩემ თავს შემოუძახებ რომ მეთქი, ჰეი, რას მიქვია რა ის სტაბილობა? ასე ხომ მოვიწყენ, ჩამოვჭყნები, ჩამოვდნები და ჩავდეპრესიავდები, თქო და მივდივარ ხოლმე იმ ახალ გამოცდილებებში, რასაც ჩემივე თავი, ჩემივე გონება დავარქვათ თუ რა ვიცი, რაც მეძახის რა ერთი სიტყვით და დაგეგმილი მაქვს რომ რაც რამეზე მიოცნებია ყველაფერი და ვი სახო მიზნად არ დავტოვ უბრალოდ ყველაზე შორი უცნებები ამ წუთას ეს არის კაბარე მინდა ძალიან როგორ და მინდა რომ მქონდეს დიდი ბიზნესი, მინდა რომ მქონდეს ეს ბიზნესი ამერიკაში, კვებასთან დაკავშირებული და მინდა რომ ვიყო დიდი ფინანსური შესაძლებლობების მქონე ადამიანი. როგორ მიხვედიო შენ მიზნამდე? Ну, იცით რა, ზოგ მიზანს ვისახავ და აი ნაბიჯ-ნაბიჯ ვაკეთებ, რა ეხლა ეს ეხა ეს კოუჩინგი ეს არის, ხო? და მიდიხარ, ზოგი კიდევ აი მაგალითად ამერიკასთან დაკავშირებით, მაიამისთან დაკავშირებით, ხო? პირველად როდესაც ვიყავი ამერიკაში, ეს იყო 2010 წელი. ეს სახლი ჯერ კიდევ გასარემონტებელი იყო. და მოხვდით მაიამიში, მე და ჩემ შვილს ისე მოგვეწონა მაიამი. თან მაშინ რუსეთში ვცხოვრობდით, მარტში რუსეთში გაგანია ზამთარია და მაიამიში კიდევ ეს სითბო, ლაჟვარდოვანი ცა, ზღვა, ულამაზესი ყველაფერი, ხასხასა, მწვანე ყვავის და ვისხედით და აუ ვაუ, აქ რო ვცხოვრობდეთ, რა მაგარი იქნება ღმერთო და მაშინ აი უბრალოდ ტურისტად ჩასულები ვიყავით და წარმოუდგენელი გვქონა რომ სადმე შეიძლება, სადმე კი არა და რომ მართლა შეიძლება, არანაირი გეგმა, არანაირი აზრიც კი არ არსებობდა მაგასთან დაკავშირებული და უბრალოდ ვიოცნებეთ და მოხდა ისე რომ კი ბატონო ამერიკაშიც გადავსახლდით და მაიამიშიც მე ამერიკა იყო ერთი წელი ფაქტობრივად და წელიწადნახევარი და მე მაიამიშიც გადავიდა ჩემი შვილების мама და ისინიც გადაიყვანა და ეხლა მოგახსენებათ ჩემს ქალიშვილს სახლი აქვს და ნებისმიერ მომენტში შემიძლია ჩავიდე ვიცხოვრო და კითხე ჩემი სახლი როგორც ჩემი ასეთი არ არის მაგრამ არც არავინ არ მეტყვის რომ დედა წადი დაახვიეო კარგი ურთიერთობა მაქვს მადლობა ღმერთს შვილთანაც სიძესთანაც და აი ასეთნაირად რა ანუ რის თქმა უნდა იცით რომ ოცნება ხანდახან ჩემს ცხოვრებაში თან საკმაოდ ხშირად ყოფილა რომ აი მთელი გულით რო გიოცნებია ისე და ზოგი დამიწერია ზოგი არ დამიწერია მაგრამ აი მთელი გულით რო მიოცნებია და მე დამვიწყებია მე თვითონ და რამოდენიმე წელიწადში რო აღმოჩნდები იქ და იმ მდგომარეობაში რაზე ციოცნები. ამიტომ ჯერავს მე ოცნებების ასრულების და ამჯერას სამყაროს დახმარების. არ არის ეს ზღაპრები, არ არის ეს. იცით რა, ჩვენი ძალისხმევა არ უნდა დავაკლოთ, რა თქმა უნდა, თუ კი გვაქვს ამის საშუალება და თუ კი ხელგვეწიფება რამენაირად. ხომ? მაგრამ ამავე დროს სამყაროს ჩვენზე გააცილებით მეტი ძალა აქვს, ენერგია, შესაძლებლობა და ზოგი მიბრაზდება ხოლმე სამყაროს რომ ამბობ ღმერთიო და სამყარო ღმერთი შექმნილი არ არის და რომ ამბობ რომ ღმერთი მოგცემს ზოგს გონია რომ ხო ცა უნდა გაიხსნას და იქიდან რავი სახლი ჩამოგიდგას ღმერთმა ფული ჩამოგიყაროს ამ დროს ეს ხდება ჩვეულებრივად აი ჩვეულებრივ პირობებში
ჩვეულებრივი ადამიანების ძალისხმევით, დახმარებით და მათი მეშვეობით და მათზე დაყრდნობით, ხო? ამიტომ ვამბობ სამყაროს, როგორც შუალედური ნაწილი ჩვენსა და ღმერთს შორის სამყარო, ცხოვრება. იმედია გავეცი პასუხი.